თბილისი ენერჯი ზამთრის სეზონის დადგომამდე მოსახლეობას მოუწოდებს, რომ დარეკონ ცხელი ხაზის ნომერზე 240-40-04 და გაზის ქსელის დანადგარების შემოწმება მოითხოვა. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, ზარის დაფიქსირებიდან მაქსიმუმ 48 საათში სპეციალისტები ადგილზე მივლენ და შეამოწმებენ. მათი თქმით, სიფრთხილის გამოჩენით თავიდან აირიდებენ შემდგომში ინტოქსიკაციის რისკებს და უბედურ შემთხვევებს. განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებენ იმ მოქალაქეებს, ვისაც ბინა დაქირავებული აქვთ, რადგან მათი ცნობით ბოლო წლებში მომხდარი უბედური შემთხვევების 80%-ზე მეტი ნაქირავებ ან ნაგირავებ ბინებში დაფიქსირდა. იწყება ზამთრის სეზონი, იხურება ფანჯრები, აღარ მიაუდება ასე ვთქვათ ფართები, რაც შემდგომში იწვევს ხოლმე ინტოქსიკაციას და ასე შემდეგ უბედურ შემთხვევებს. მე მინდა პირველში რიგში მოუწოდო ყველა თქვენს მაყურებელს, ვინც მოუსმენს დარეკოს ჩვენი ცხელი ხაზის ტელეფონის ნომერზე 40-240-04, ეს არის 24 საათი 7 დღე კვირაში, მოითხოვოს ზამთრის წინ მის ფლობელობაში არსებული გაზის ქსელის ხასუსვავ, არა მარტო დანადგარების, არამედ გაზის ქსელის და დანადგარების შემოწმება. ხაზები და გაუსვა ერთად, აღნიშნული მომსახურება არის სრულიად უფასო.